ჯანდაცვის სამინისტროს მიერ მოხდა ფარმაცევტული კომპანიების მობილიზება, რათა მოსახლეობისთვის უწყვეტად მოხდეს მედიკამენტების მიწოდება. ამასთანავე მინდა აღვნიშნო, რომ მოხდა სასწრაფო სამედიცინო დახმარების ეკიპაჟების დამატება, როგორც ლანჩხუთის, ჩოხატაურის და ოზურგეთის მუნიციპალიტეტებში მობილიზდა მაღალი გამავლობის სასწრაფო დახმარების მანქანები, ასევე მობილიზებული არის მაღალი გამავლობის რეანიმობილი ოზურგეთის მუნიციპალიტეტში იმისათვის, რომ მოხდეს კრიტიკულ მდგომარეობაში მყოფი პაციენტების გადაყვანა შესაბამის სამედიცინო დაწესებულებებში. ჯანდაცვის სამინისტრო სრულად უზრუნველყოფს სამედიცინო სერვისების მიწოდებას საგანგებო რეჟიმში და ყველა პაციენტთან მივდივართ და ვაკმაყოფილებთ იმ სამედიცინო საჭიროებებს, რაც უდგას ჩვენს მოსახლეობას. ამ დროისთვის მეხანძრე მაშველთა რიცხვი 650-ით არის წარმოდგენილი დასავლეთ საქართველოში სტიქიასთან დაკავშირებით სალიკვიდაციო სამუშაოებში. ასევე მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენ დამატებით გავზარდეთ ლოკალური შტაბების რაოდენობა, რაც ხელს უწყობს სწრაფ და დროულ რეაგირებას.